მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო! ესე იგი, ამ საქმეებში დავრბივარ, გამოვრბივარ, ხან იქ ვარ, ხან აქ ვარ, ყველგან ვარ. და ეხა მირეკავს ერთი ზესტაფონიდან რა. ერთი ჩემი ნაცნობია. რას მეუბნებ არ იცი? გავგიჟდი, მე მგონი ამ ხალხს ან პურში რამეს უყრიან, ან დილას ეწევიან რამეს, რავი, არ ვიცი რა გითხრა. და რას მეუბნებ, ა? ესე იგი, რო გიყურებო, რა გიჟდებიო რა, ამდენ პიდარასტებში რაფერ ცხოვრობ ეს ქართველი კაციო რა. და ვერ მივხვდი ჯერ რა უნდოდა. თქვენ გამოიტანეთ ახ განაჩენი, რამეს ეწევა, რამეს აჭმევენ, პროპაგანდის მსხვერპლია, თუ რა არის? თქვენთვის მომინდვია. და პირველ არ უთქვია კიდე ეს, ევროპა ასი არისო, შეიძირებაო, კრიზისიაო, საჭმელი არ გაქვთ, გაზი არ გაქვთო, რუსეთი ამას გიზამთ, იმას გიზამთო და ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხედავ ასეც, პირიქით ვითარდებით. და წარმატებული დღე მინდათ, მგისურვოთ ჩემო მეგობრებო, ნუ იქნებით პროპაგანდის მსხვერპლი. გაიხარეთ.